ნატო ჩიკაგოს სამიტზე მიღებულ დეკლარაციას, როგორც ხშირად ხდება საქართველოში, არაერთგვაროვანი შეფასებები მოყვა. ხელისუფლება სამიტის შედეგებს საქართველოს ალიანსში გაერთიანების გზაზე უმნიშვნელოვანეს ნაბიჯს უწოდებს. ქართველ ექსპერტთა ნაწილის შეფასებით კი ფინალურ დოკუმენტზე მოსალოდნელი და წინასწარ ცნობილი დეკლარაცია ნატოს საქმიანობაში ძნელად მოიპოვება. ჩიკაგოს სამიტის შედეგებზე მატრიცაში გეოპოლიტიკური კვლევების საერთაშორისო ცენტრის დირექტორი თენგიზ ფხალაძე. აღმოჩნდა ბატონ თენგიზ, მადლობა მოგზაურობისთვის. თქვენი შეფასება მაინტერესებს. ესეთი რადიკალური ორი პოლუსი გვაქვს, ანუ ეს არის რაღაც გადასარევი, მაპზე უკეთესზე უკეთესზე უკეთესი და ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი რა. დეკლარაცია, რომელიც ზუსტად იმეორებს იმასაც, იყო 2 წლის წინ ლისაბონში, ზუსტად იმეორებს იმასაც, იყო 4 წლის წინ ბუქარესტში. მოგესალმებით, უბრალოდ სკოლისა მადლობა მოწვევისათვის. დეკლარაცია კი ბატონო, შეიძლება იმეორებდეს რაღაც დებულებებს, რომელიც მიღებული იყო ბუხარესტში, იყო მიღებული ლისაბონში და სხვანაირად პრინციპში არ შეიძლება, იმიტომ რომ ამ დეკლარაციას უნდა გაემეორებინა ის სულისკვეთება, რაც ჯერ კიდევ ბუხარესტში გამოითქვა, ანუ კონკრეტულად ის, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. სულისკვეთება თავისთავად უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ეს რაღაც თანმიმდევრული პროცესია, ლაპარაკი არის იმაზე, არის თუ არა ამ დეკლარაციაში რაიმე ისეთი განსაკუთრებული ახალი, რაც თქვათ. რა თქმა უნდა, დეკლარაციაში ნამდვილად პირველი დაფიქსირებულია ერთიანი ხედვა ალიანსისა და ეს აღარ არის ის ხედვა, რომელიც იყო ბუხარესტში, როდესაც დაფიქსირდა რეალურად ალიანსის გაყოფა საქართველოს საკითხთან დაკავშირებით. აქ არის ძალიან ნათლად ჩამოყალიბებული კონცეპტუალური ხედვა, როგორც საქართველოს სწრაფვისადმი, ასევე რუსეთის ფედერაციისადმი და ზოგადად იმ პრობლემების მიმართ, რა პრობლემებს აწუხებს საქართველოს. და ყველაზე მთავარი რაც არის, დეკლარაციაში პირდაპირ არის მითითებული, რომ აუცილებელია ჩართულობის გაღრმავება და თავად ჩიკაგოს სამიტი და მასში საქართველოს ინფორმით მონაწილეობა, რა ფორმითაც მონაწილეობდა, ფაქტიურად უკვე ასახავდა დეკლარაციაში ჩადებულ სულისკვეთებას. კერძოდ, ყველა ინფორმაცი, რომელიც იქ იყო, ეს გახლდათ ISAF-ი, ეს გახლდათ 28+13, ეს გახლდათ MAP-ის წევრ ქვეყნებთან ერთად საქართველოს ჩართულობა, აი ყველაფერზე, ყველა ფორმატში საქართველოს ჩართვა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ის პოლიტიკური ინსტრუმენტი, რომელიც გააჩნია საქართველოს, ეს არის ყოველწლიური სამოქმედო პროგრამა და ეს არის კიდევ უფრო მძლავრი ინსტრუმენტი საქართველოს ნატოს კომისია, შინაარსობრივად გაცილებით უფრო მეტად დაიტვირთება. ანუ ამ შემთხვევაში აქცენტი გაკეთდა შინაარსზე და არა ფორმაზე. გარეგნულად შესაძლებელია ფორმა არ შეიცვალა, მაგრამ გაცილებით უფრო მეტი შინაარსით აღიჭურვა და ჩართულობის მექანიზმები იქნება გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე ეს იყო მანამდე. პრინციპში ეს იყო მაქსიმუმი, რაც შეიძლებოდა იმ სამიტიდან, რომელიც არ ეძღვნებოდა გაფართოვებას, იმ სამიტიდან მიიღო საქართველოს. თუმცა არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ გარკვეულწილად ნატო ამ შემთხვევაში თუ შეიძლება ეს იყოს ორგანიზაციაზე და რა თქმა უნდა კონკრეტულ პირებზე, საქართველოსთან გარკვეულწილად თავის მართლების რეჟიმშია გადასული, იმიტომ რომ თავის დროზე მან საკმაოდ დიდი ავანსები გაგვიკეთეს და შემდეგ, ნუ გარკვეული მიზეზების გამო ეს ავანსები არ გამართლდა და თქო პრეზიდენტმაც განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა, რომ 2014 წელს ძალიან დიდი უხერხულება შეიძლება შეექმნას ნატოს, თუ კი ისინი რაიმე უფრო კონკრეტულს არ შემოგთავაზებენ. არის ეს მომენტი, რომ მართლაც რაღაც თავის მართლების ისიც საერთოდ ბუქარესტის სამიტის მერე ბევრი რამ შეიცვალა და აქ უპირველეს ყოვლისა განსაზღვრელი და ძალიან სერიოზული როლი ითამაშა რუსეთის სამხედრო აგრესიამ 2008 წლის აგვისტოზე მოხსალობარი. ეს იყო ის პერიოდი, ანუ და იმ ტიპის საფრთხესთვისაც არც ალიანსი, არც ევროპული უსაფრთხოების სისტემა, ზოგადად გლობალური უსაფრთხოების სისტემა აბსოლუტურად არ იყო მზად. არც მასზე რეაგირებისათვის, არც პრევენციისათვის, არც გაფრთხილებისათვის და არც აღკვეთისათვის, ხო? პრინციპში ამაზე მუშაობა დაიწყო 2008 წლის შემდეგ და ალიანს საკმაოდ დიდი დრო დაჭირდა იმისათვის, რომ ჩამოეყალიბებინა ერთიანი ხედვა. გარდამტეხი ეტაპი იყო ლისაბონის სამიტი, თან შევახსენებ უბრალოდ მაყურებელს, რომ ბუხარესტში ჩვენ განვიხილებოდით უკრაინასთან ერთად. 2010 წელს, როდესაც უკრაინამ გამოაცხადა არაბლოკური სტატუსი, საქართველო აღმოჩნდა მარტო და აი შემდგომი ეტაპი, კიდევ უფრო წინსვლის ეტაპი იყო ჩიკაგო, როდესაც ჩვენ აღმოჩნდით იმ დივიზიონში ჩართული, სადაც არიან ის სახელმწიფოები, რომლებიც ცნობდებიან. რო რეალური არის, რომ ბალკანეთის ქვეყნებს მიიღებენ ნატოში. რა თქმა უნდა, მით უმეტეს გამოცხადდა, რომ შემდგომი სამიტი იქნება გაფართოვების საკითხი და ბუნებრივია სწორედ აი ამ დივიზიონში ჩართული ქვეყნების საკითხი. რომ რეალურია, რომ თქვა 2014-ში ან 2015-ში საქართველო გახდეს ნატოს წევრი. იცით, შანსები ამისა გახსნა ჩიკაგოს სამიტმა. ეხა დედლაინის დაწესება ეს იქნება 2014 წელს თუ 15 წელს, ძალიან ძნელია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ბევრი რამ არის ჩვენი გასაკეთებელიც და ბევრი რამ არის ალიანსის გასაკეთებელიც. ანუ თანამ
თანამშრომლობისთვის მაქსიმალურად პროდუქტიული გარემო არის შექმნილი. როგორ ვისარგებლებთ და როგორ გამოვიყენებთ? ეს არის უკვე რა არის მთავარი ხელის შემშლელი ფაქტორი, თუ შეიძლება ესე ითქვას. ახლა გასაგები აისაფში მონაწილეობამ საქართველოს ძალიან დიდი დივიდენდები მოუტანა. ამაზე ორი აზრი არის. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმომადგენლობა გვაქვს. არა რაოდენობრივად, არამედ თავის დაუცხადებ პროპორციულად თუ ინგარიშებთ. ჩვენი ჯარისკაცები ყველაზე რთულ რეგიონში მუშაობენ ამჟამად, ანუ შეიცვალა ხო რა სიტუაცია, ადრე თუ იყვნენ უბრალოდ რაღაც საკმაოდ სერიოზულ მისიას ასრულებენ. ეს თავისთავად ცხადია, წმინდა მორალურად თუ ადამიანურად ნატოს ძალიან უხერხულ მდგომარეობაში აყენებს, როგორც პრეზიდენტი იყო და მაგრამ რეალურად მაინც მეც ვიტყოდი რომ მათი რიტორიკა ძალიან, ნუ გასაგებია რომ დიპლომატები შვიდათ ლაპარაკობენ როგორც ესე და მათი რიტორიკა არ არის ესეთი პირდაპირ, მაგრამ ნუ ზედმეტად ჩვეულებრივი რიტორიკა ქონდა ჩემი შეფასებით. რა არის მაინც თავური ფაქტორი, რაც ხელს გვიშლის ნატოში გაწევრიანებას? ნატო თავისთავად რომ არის ორგანიზაცია სამხედრო პოლიტიკური კავშირი, ასე რომ აქ გარდა იმ რაღაც სტანდარტების დაკმაყოფილებისა, ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭება პოლიტიკურ შემადგენელს. ანუ თუ ჩვენ ვილაპარაკებთ რეფორმებზე, თუ ვილაპარაკებთ შიდა სტანდარტებზე, ფაქტობრივად ერთადერთი იმ მინიმუმიდან დარჩა არჩევნები, რომელიც უნდა ჩატარდეს და ეს აღინიშნა კიდევაც დეკლარაციაში. ეს ხილარი კინტორმაც განას გააკეთეს და საუბარი განსხვავდება მასთან. და ზოგადად თუ ვისაუბრებთ, ეს არის პოლიტიკური შემადგენელი. ანუ გაფართოება ალიანსის, ეს არ არის დაუშვათ რომელიღაც ცალკე აღებული კონტექსტიდან ამოგლეჯილი, მსოფლიო პოლიტიკიდან ამოგლეჯილი რაღაც კლუბის გაფართოება, ხო? აქ საუბარია საკმაოდ სერიოზულ გლობალურ პოლიტიკურ მოვლენაზე და ბუნებრივია გასათვალისწინებელია ყველა ფაქტორი, მათ შორის რუსეთის ფედერაცია. ასე რომ საუბარია იმაზე, რომ შეიქმნას ის პოლიტიკური გარემო. რუსეთზე რასმუსენმა პირდაპირ უპასუხა კითხვას ქართველი ჟურნალისტის, რომ თუ კი საქართველო დააკმაყოფილებს სტანდარტებს, მესამე ქვეყანა რუსეთი ამ შემთხვევაში ვერანაირად ვერ ჩაერევა პროცესში და ნატო. სწორედ ეს იყო მნიშვნელოვანი და სწორედ აი ეს ხაზგასმა იყო მნიშვნელოვანი. ეს ადრეც მოგვისმენია. ეს ადრეც მოგვისმენია, ისევე როგორც მოგვისმენია თავის მართლება იმასთან დაკავშირებით, რომ ბუხარესტის სამიტზე არანაირი გავლენა არ იქონია რუსეთის იმ დროინდელმა პოლიტიკამ, მაგრამ რეალურად ვიცით, რომ პირდაპირ არაპირდაპირმა იბიბად ქონდა ამას შესაბამისი გავლენა, ხო? ასე რომ დღეს კომალიკლიკაძის სტატიას კითხულობდი დღეს, თუ ხე კომა სამხედრო ექსპერტია, ჩემზე ბევრად უკეთესი რა თქმა უნდა და მას პირდაპირ უწერია და ახლობით ესეთი შინაარსის არის, რომ მას რჩება ეჭვი, რომ სულ ახალ ფორმულირებას პოულობს ნატოს ამ შემთხვევაში პიარ სამსახური იმისთვის, რომ ჩვენ უარი ვიყავით, ანუ ასპირანტი ქვეყანა რომელიც მინისტრაფის ნატოსკენ ოფიციალურად დაფიქსირდა სტატუსი, მაგრამ ეს ოფიციალურად მინისტრაფის ნატოსკენ ჯერ კიდევ შევარნაძის დროიდან ამდენდაც მოხსოვს, მაშინ იყო პირველი. ანუ ის რომ ჩვენ მინისტრაფის ნატოსკენ ამის დაფიქსირება ამის დოკუმენტში ჩადება, ცოტა არ იყოს სავის უხერხულო. აა დოკუმენტი უფრო მეტი ჩაიდო, ეხლა რაზედაც კობა წერს წაკითხული მაქვს კობა სტატია, რაზედ მეს ის გულის ტკივილი, მაგრამ ისეც უნდა გავითვალისწინოთ რა გარემოში ხდება ეს ყველაფერი, ხო? ეს არისო გაფართოვების სამიტი და ყველაზე მთავარი ამ სამიტს უნდა გაიქცა საერთოდ იმ კითხვისთვის პასუხი, როდის შედგება გაფართოვების სამიტი, ან შედგება თუ არა უახლოეს მომავალში, ხო? ამიტომ როდესაც ალიანსი ესეთ რაღაცეებზე არის ჩამოსაყალიბებელი კონცეპტუალურ საკითხებზე, ბუნებრივია აქ არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ რომელიმე სახელმწიფოსთვის მოწვევა ან მაპის მინიჭება ან მსგავსი რაღაცა შეიძლება განხილული ყოფილიყო. ამიტომაც გაკეთდა შინაარსზე აქცენტი და არა გარეგნულ ფორმაზე, იმიტომ რომ შინაარსობრივად ის ინსტრუმენტები, რომელიც აქვს საქართველოს, სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ აქტიურად ინდონეზე აქტიურად ითანამშრომლოს ალიანსთან, რასაც გულისხმობს მაპი. თუმცა აქ ერთი მომენტია, თქვა ევროკავშირის დასკვნა გამოქვეყნა სულ ცოტა ხნის წინ საქართველოსთან დაკავშირებით. მოდი პირდაპირ თქვა, ნატოს წევრი ქვეყნების დიდი უმრავლესობა არის ევროკავშირის წევრი ქვეყნები. ანუ ის დოკუმენტი, რომელიც ევროკავშირის კომისარმა გამოაქვეყნა, მათთვისაც აბსოლუტურად სამოქმედო გეგმა თუ არა, ყოველშემთხვევაში შეფასების ერთ-ერთი კრიტერიუმია. ერთ-ერთი კრიტერიუმი. ეს დოკუმენტი საკმაოდ კრიტიკული იყო საქართველოსთან მიმართებაში. ხო, ვერ ვიტყვით, ნაციონალურმა მაუწყებლებმა გადასცეს, რომ ყველაფერი კარგად არის, მაგრამ რეალურად თუ კი გაეცნობოდი დოკუმენტის შინაარსი, ძალიან ბევრ რაღაცაზე არის მიმართება. მათ შორის ადამიანის უფლებების დარღვევაზე, მათ შორის საკუთრების უფლების დარღვევაზე, ნუ არაფერს ვამბობთ ახლა, არჩევნები, გასაგები არჩევნები, ესეთი თემა. რამდენად რეალურია აი ამ პირობებში გასაგებია რაღაც რევერანსები საქართველოს მიმართ კეთდება და ეს დიდი ხანია უკვე კეთდება. რამდენად რეალურია რომ აი ამ რაღაც მომენტების შეუსრულებლად, თქვათ, რაზეც ევროკავშირის ანგარიში იყო საუბარი, ნატომ გაითვალისწინოს საქართველოს სურვილი გახდეს ასპირანტი თუ მონაწილე. კი ბატონო, ნამდვილად ყურადღების მისაქცევი დოკუმენტია.
მაყურებლისთვის ჩვენ ვლაპარაკობთ იმ სამუშაო დოკუმენტზე, ეს შეფასება სამოქმედო გეგმის 2011 წლის შეფასება. სამეზობლო ინიციატივა. დიახ, სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში სამოქმედო გეგმის. იცით, ძალიან შორს რო არ წავიდე, მე შევეხები იმ სფეროს, რომელ სფეროშიც მე მოღვაწეობ, ხო? მე ვფიქრობ, რომ ერთი შესწავლა საჭიროებს და საჭიროებს ადეკვატურ რეაგირებას, იმიტომ რომ იქ არის საკმაოდ ბევრი სადაო საკითხი, მაგალითად რაც დაკავშირებულია ოკუპირებულ ტერიტორიებთან, რაც დაკავშირებულია ხედვასთან, დაუშვათ ამ პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით, ისევე როგორც არის ბევრი დაუშვათ უზუსტობა გაპარული და ბევრი დასაზუსტებელი საკითხი, ну მაგალითად არის ესეთი რაღაცა, რომ იმისათვის რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელმა პირმა მიიღოს საქართველოს, ანუ მიიღოს ისარგებლოს სამედიცინო დახმარებით, მას ჭირდება საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა, რაც რეალობას არ შეესაბამება. და ბევრი სხვა რაღაცა. არა, არის ის, რა თქმა უნდა, რაღაცა. ამიტომ ისევ და ისევ ეს არის ის დოკუმენტი, რომელშიც, მოდით ასე ვთქვათ, გამოითქვა რაღაც გარკვეული ეჭვები თუ შეფასებები თუ განსხვავებული მოსაზრებები, პრეტენზიები, კი ბატონო, რაც მოითხოვს ჩვენი მხრიდან, საქართველოს მხრიდან და არა მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან შესაბამის ადეკვატურ რეაგირებას. ანუ რაც გამოსასწორებელია, უნდა გამოსწორდეს, რაც უზუსტობა არის და რაც განსხვავებული პოზიცია გვაქვს და შეგვიძლია დავამტკიცოთ ჩვენი სიმართლე, ეს უნდა გაკეთდეს ძალიან მოკლე ვადებში. მოკლედ თუ შევაჯამებთ, საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ თავი ნატოში გასაერთიანებულ ეხა უკვე პოლიტიკური მდგენელია. სამხედრო მდგენელი მეტნაკლებად მოგვარებულია. აუცილებელია, რომ ეხა პოლიტიკური მდგენელი იყოს საქართველოს იყოს სათანადო დონეზე დემოკრატიის განვითარების. საქართველოს იყოს სათანადო დონეზე და გარდა ამისა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საგარეო პოლიტიკურ აქტივობას და იმ საერთაშორისო ველის შექმნას, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩავეწეროთ იმ კლუბში, იმიტომ რომ არანაკლები გაღიზიანებები იყო დაუშვათ რუსეთის ფედერაციის მხრიდან 2004 წელს, როდესაც ხდებოდა ნატოს გაფართოება, ხო, მაგრამ მაშინ შეიქმნა ის პოლიტიკური ველი და პოლიტიკური გარემო, ასე რომ ამაზე სამუშაოა და დეკლარაციაში აი ამის მიყოლაფრის მითითება ნიშნავს იმას, რომ აი ამ დიპლომატიურ ფრონტზე საქართველო მარტო არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა, თენგიზ ხალაძე იყო ჩვენი